ილუზიონისტი ავთანდილ ციცქიშვილი, რომელმაც ძალიან შთამბეჭდავი ნომერი შემოგთავაზა წინაზე. მოდი გვითხარი დღეს როგორი ნომერი უნდა შემოგთავაზო? იცი რა, მე მგონი ჯობია რომ სურვიზად დავტოვოთ მაყურებლისთვის და ნახავენ რამდენიმე წუთში. შენი წარმოდგენა არის ემოციაზე დაფუძნებულია. დღეს დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ემოციური ნომერი გაქვს. ფიქრობ. დარწმუნებული ვარ, ძალიან შთამბეჭდავი და ემოციური ნომერი იქნება და ძალიან მინდა მე პირადად ვიხილო ფინალში ასევე თქვენს, ამიტომ ამისთვის უნდა დაურეკოთ და ან დაუმესუჯოთ 09-300-315. იქამდე კი ვნახოთ მასზე მომზადებული ვიდეო. გამარჯობა, მე ვარ ავთანდილ ციცქიშვილი, ილუზიონისტი და 아직 უკვე ნიჭიერის ნახევარფინალისტი. პირველ ნომერში გადმოვიტანე ჩემი ისტორია, მიუძღვენი ბებოს. მისგან მხოლოდ და მხოლოდ მოგონებები დაგვრჩა. ის ემოცია ჩავდე, ის ტკივილი, ჩვენი საქართველოს ტერიტორიების დაკარგვა და მოკლედ ძალიან ემოციური იყო ეს ჩემთვის. ეს არის ურთულესი გამოხვიდე ფილარმონიის სცენაზე და ყველა 2000 ადამიანის გულს შეეხო და სიმებს შეეხო ასე პროფესიონალიზმი. უღმესი მადლობა. კი, გოგოებო და ბიჭებო. მედლიერად უღმესი მადლობა. მე ვარ ქარელის რაიონის სოფელი ტახტისძირიდან, ეს სოფელი სამწუხაროდ არის საოკუპაციო ხაზთან. ეხლა ვარ ძალიან ისეთ ტკივნეულ ადგილას, არა მარტო ჩემთვის ეს არის ყველა ქართველის ტკივილი, რადგან ჩემს უკან არის საოკუპაციო ხაზი. ესეც ჩვენია, ისიც ჩვენია და იქითაც ჩვენია, სულ ჩვენი. მაგრამ სამწუხაროდ დაიკავეს, ოკუპაცია მოახდინეს და სამწუხაროდ აქ გადასვლა უკვე აღარ შეგვეძლია. 2008 წლის მერე გადმოვედი წეროვანში, დავეჯახდი ყავს მეუღლე, 2 ქალიშვილი და ველოდებით მესამეს. მე ახლა ამ ბაჭიას ავიყვან, ჩემს ხელში ჩავსვა და ეს ბაჭია შენ დაიჭირე, როგორც მაგრად შეკარი ხელი, ძლიერად შეკარი ხელი. თაისული შეუბერე. ეხლა ეს გადახტება, ნიცას ხელში გაშალე. აბა ვინ გამახარებს? რაც შეეხება ჩემს ნახევარფინალის ნომერს, უცხონი ყველა იმ ჯარისკაცს, ვინც საქართველოს გულისთვის თავი გასწირა. ეს იქნება ერთ-ერთი ჯარისკაცის ისტორია ჩემს ნომერში და გპირდებით, რომ ჩემი გამოსვლა ისეთი იქნება, რომ თქვენი იმედები არ გაგიცრუდეთ და მიგულშემატკივრდეთ და ჩემს გვერდით იყავით. ავთანდილ ციცქიშვილი! მიხარია რომ კარგად ხართ, რომ ჩვენს კონსულტანტ სიტუაცია დაიწყება სამწუხაროდ დაჯერლებას ყავს. იმედია მალე შევხვდებით. თავს გავუფრთხილეთ, ღმერთი ჩვენსკენ იქნება.
კარგად ვარ, არ ინერვიული ვარ, ხშირად მოწერას ვერ ვახერხებ, მარტო შვიდი გვაქვს. აქეთ მშვიდობაა, მანდეთ რა ხდება. მალე გნახავთ, მომენატრეთ და მოხარხართ ძალიან. მადლობა ძალიან დიდი და ეს იყო ალბათ ყველაზე ემოციური ნომერი, რაც მინახავს მე პირადად საერთოდ ამ ჟანრში და თამამად შეიძლება ითქვას, რომ ნიჭიერის სცენაზე ახლა ჩვენი ფიქრები, ტკივილები, მოგონებები, ყველაფერი ეს გაცოცხლდა შენი დამსახურებით და ეს იყო ძალიან სენსიტიური სანახაობა, რომელიც შემოგთავაზა ალთანდილმა და აი ჟიურის წევრებსაც ვუყურებ ახლა და საინტერესოა როგორ იქნება თიკას შეფასება. მასაც ვატყობ ძალიან მძაფრ ემოციებს ახლა სახეზე და მე არ მეგულება ასეთი მთხრობელი, აი მაგიური მანერით არც ერთი ესე ვთქვათ, აი თქვენი ჟანრის წარმომადგენელი, იმიტომ რომ ყველა გვაჩვენებს რაღაცა ისეთ ეფექტებს, რომელიც არის უბრალოდ ვაუ და ავთანდილი ამას ახერხებს რაღაცა ისტორიის მოყოლით და ეს რაღაცნაირად ისი აქვს ჩაქსოვილი აი ამ თხრობის პროცესში, რომ არის ძალიან ემოციური, სენსიტიური და ზუსტად ის თქვენი ხელოვნებაც აქ ჩანს კიდევაც. ასე რომ გონი თქვენ ხართ ყოველ შემთხვევაში მე ვისაც ვიცნობ ნამდვილად ერთ-ერთი, ვინც ასეთი მაგიური თხრობის მანერით გვაწვდის აი ამ საოცარ სანახაობას. მან შეძლო და აი ტკივილი ჩადო სანახაობაში.
ყველას ტკივილი, რომელიც დღეს ყველას გულში არის დანთებული და ჯერ კიდე ღვივის, ასე ვთქვათ. მადლობა ამისთვის. მოდი მაყურებელს კიდევ ერთხელ მოუწოდოთ, რომ თუ გსურთ, რომ ეს ყველაზე ემოციური მთხრობელი ავთანდილ ციცქიშვილი იხილოთ ამჯერად უკვე ფინალურ ეტაპზე, მაშინ აუცილებლად უნდა დაურეკოთ და დაუმესიჯოთ მას ნომერზე 09300 გავაცილოთ დრო არის ავთანდილის სცენიდან, თავადაც ემოციებშია ეს ადამიანი. ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ ნიჭიერის ნახევარფინალი და უნდა გავაგრძელოთ იმით, რომ გადავინაცვლოთ ამჯერად უკვე ნინო ჩხეიძესთან კოკა-კოლას ოთახში და გავიგოთ ნინო ვინ ემზადება ჩვენთან შესახვედრად.